გათბობა რადიატორების გარეშე. დღეს გაგაცნობთ ბრიტანული დისკრეტითის გათბობის სისტემებს, რომლებიც არის პლინტუსის ვიზუალი, მაგრამ არ დაგვავიწყდეს, რომ პირველ რიგში ეს არის გათბობის სისტემები. კლიმაკომფორტი, როგორც ბრიტანული კომპანიის დისკრეტითის წარმომადგენელი საქართველოში, წარმოგიდგენთ პლინტუსური გათბობის სისტემებს, რომელიც გახდათ 2023 წლის გამარჯვებული და აღიარებული, როგორც მდგრადი და ინოვაციური პროდუქცია. ეს შეუზღუდავად ვღებულობთ თანაბრად გადანაწილებულ, ეკოლოგიურ და 5ჯერ მეტად ეფექტურ გათბობას. მარტივად ინტეგრირდება არსებულ სისტემებზე. დამზადებულია 95% გადამუშავებული ალუმინისაგან. მასალის 75% იწარმოება დიდ ბრიტანეთში, კერძოდ უელსში. მარტივად ინსტალირდება საათებში და არ საჭიროებს დღეებს. არის ენერგოეფექტური და უსაფრთხო. შესაძლებელია გამოვიყენოთ კედლის დიზაინში ისე, რომ მივიღოთ გათბობა როგორც რადიატორების გარეშე, ასევე კედლები პლინტუსის გარეშე, რადგან პლინტუსები შესაძლოა ჩამალული იყოს კედელში. მუშაობს ნებისმიერ წყლის გამაცხელებელ სისტემებზე, დენზე თუ გაზზე, ასევე რეკომენდირებულია თბურ ტუმბოზე. თერმასკერტი, სითბო, დიზაინი და სივრცის ოპტიმიზაცია ერთ სისტემაში.